მე ვარ მერი არაბიძე, მოჭადრაკე, ოლიმპიური ნაკრების წევრი, საერთაშორისო დიდოსტატი, ვსწავლობ სპორტის უნივერსიტეტში მეოთხე კურსზე, ვარ მწვრთნელთა ფაკულტეტის სტუდენტი. როგორ დაიწყო შენი გზა ჭადრაკში? ჩემი გზა 26 წლის უკან დაიწყო და დღემდე გრძელდება და მადლობა ღმერთს წარმატებულად. რომელი წოდება გაქვს მოპოვებული? ამჟამად ვარ საერთაშორისო ოსტატი მამაკაცთა შორის და საერთაშორისო დიდოსტატი ქალთა შორის. თუმცა დამრჩა კიდევ ერთი წოდება მამაკაცთა შორის საერთაშორისო დიდოსტატობა, რაც ერთ-ერთი მიზანია ჩემი და ყველანაირად შევეცდები, რომ კარიერის დასრულებამდე ეს წოდებაც მივიღო. რომელი ეტაპი იყო შენთვის ყველაზე რთული კარიერაში? ასე ვერ გამოვარჩევდი ერთ კონკრეტულ ეტაპს. ზოგადად სპორტსმენებს ყველას გვაქვს ესეთი მომენტები აღმავლობის და დაღმავლობის. ასე რომ კონკრეტულად ვერ გამოვარჩევდი, მაგრამ რთული მომენტებიც მქონია, გამარჯვების მომენტებიც მქონია და ეს ორივე ერთმანეთს ავსებს და აუცილებელიც არის. რა არის შენი სამომავლო გეგმები? წელს ოლიმპიადის წელი გვაქვს და ეს ყოველთვის უმნიშვნელოვანესი წელია ჩვენთვის, ჩვენი ნაკრებისთვის. სულ უახლოეს თუ ვიტყვით, ერთ კვირაში საქართველოს ჩემპიონატი მეწყება ეროვნული ჩემპიონატი და შევეცდები, რომ სამეულში ყოველ შემთხვევაში დავასრულო აუცილებლად. რას ურჩევდი სხვა სპორტსმენებს? შრომის გარეშე არასდროს არაფერი არ გამოდის, ეს უდაოა, მე მგონი ყველა მიცის, თუ ვიშრომებთ. სწორ დროს სწორ ადგილას მოხვდებით, ასევე სპორტული იღბალიც გვექნება, ყველაფერი გამოგვივა. ჩემპიონები სწავლობენ აქ.